ეთერშია კურიერი 6 საათზე ახალ ამბებს თამარ ურიშაძე გაგაცნობთ. საქართველოს პრეზიდენტის ვიზიტი თურქეთში დასრულებულია. მიხეილ ყაველაშვილი დღეს დიდი ეროვნული კრების სპიკერს შეხვდა. მხარეებმა ორმხრივი და მრავალმხრივი ურთიერთობები განიხილეს და სხვადასხვა სფეროში თანამშრომლობის გაღრმავებაზე იმსჯელეს. მიხეილ ყაველაშვილმა თურქეთის მხარეს მადლობა გადაუხადა საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერისთვის. საქართველოს პრეზიდენტის განცხადებით ქართული მხარე დაინტერესებულია გაიმართოს სტრატეგიული თანამშრომლობის საბჭოს მორიგი შეხვედრა. პრეზიდენტი საქართველოს საელჩოსაც ეწვია, სადაც თანამშრომლებს შეხვდა. ვიზიტის ფარგლებში მიხეილ ყაველაშვილმა გუშინ მოლაპარაკება გამართა თურქეთის პრეზიდენტთან რეჯეფ ტაიპ ერდოღანთან. ჩვენ რა თქმა უნდა შევეხეთ შემდეგ ეკონომიკურ თემებსაც, პოლიტიკურსაც, სხვადასხვა ინიციატივების განვიხილეთ და მე ჩვენ საზოგადოებას უნდა უთხრა, რომ ის რომ მაღალ დონეზეა თურქეთ-საქართველოს ურთიერთობები, კიდევ უფრო მეტ სტიმულს მაძლევს, რომ ეს ურთიერთობები კიდევ უფრო მეტად განგრძობადი და გამწობადი იქნება და რა არის აქ თავარი, რომ ყველა კარგად ხედავს, რომ ამ რეგიონს აქვს ძალიან დიდი შესაძლებლობები. ამ პოლიტიკურ სიმყარეს, რა თქმა უნდა, მოსდევს ეკონომიკური და ხალხის კეთილდღეობა. ამას ყველა ვხედავთ და ეს გამოიწვია იმ პრინციპულმა ეროვნულ ინტერესებზე დამყარებულმა პოლიტიკამ, რომელსაც ეს ქვეყნები აწარმოებდნენ და ნელ-ნელა შემოერთება ხდება. ლევან ჯანგველაძის მკვლელობის საქმეზე დაკავებულ სამ პირს ბრალს აუყენებენ. პროცედურა დროებითი მოთავსების იზოლატორში სავარაუდოდ რამდენიმე წუთში დაიწყება. მათ შორის არის გიორგი მიქაძეც, მის ძმას დავით მიქაძეს და ეგრეთ წოდებულ კრიმინალურ ავტორიტეტს გიორგი ჯოხაძეს კი, რომლებიც საზღვარგარეთ იმყოფებიან, ბრალს დაუსწრებლად წარუდგენენ. გამოძიების ინფორმაციით ძმებმა მიქაძეებმა ჯოხაძეს ლევან ჯანგველაძის მკვლელობის ორგანიზება სთხოვეს. დავალებას ჯოხაძის დაცვის წევრი გელა უძილაური დათანხმდა, რომელმაც 14 მარტს ჭავჭავაძეზე ჯანგველაძეს 14 ჯერ ესწროლა. შინაგან საქმეთა სამინისტრო აცხადებს, რომ მოტივი სხვადასხვაა, მათ შორის ბიზნეს საქმიანობასთან დაკავშირებული დაპირისპირება. თუმცა კურიერმა გაარკვია, რომ გამოძიება ასევე მუშაობს ვერსიაზე, რომ მკვლელობის უკან ქურდულ სამყაროში წარსულში მომხდარი გახმაურებული მკვლელობის გამოდაწყებული შურისძიებაც დგას. მოკლე დროში მოხდება ბრალდების წარდგენა და ბუნებრივია ამის შემდეგ უკვე გექნება სრული წარმოდგენა თუ რა მტკიცებულებები არის საქმეში. ძალიან შორს ვარ მე პირადად იმ მოსაზრებისგან, რომ მედიის საშუალებებით გავრცელებული ინფორმაცია შესაძლო ბრალებთან დაკავშირებით ეფუძნებოდეს რაიმე მტკიცებულებებს. თავად დაცვის ქვეშ არ შეხვედრილოა რა, ახლა პირველი ვიზიტი მაქვს მასთან იზოლატორში და ამის შემდეგ ბუნებრივია მისი პოზიციაც მეცოდინება და ასევე უფრო დეტალურად გვექნება მოსაზრება იმ მტკიცებულებებთან მიმართებაში, რაც ბრალდებასთან ერთად იქნება გამოძიების მხრიდან წარმოქმნილი. თulis რომ თუ მის მიმართ იქნება ბრალი წარდგენილი, ეს იქნება აბსურდული ბრალდება. ვინაიდან მისი პოზიცია და რა თქმა უნდა ჩვენი პოზიციაც, რომ მას არანაირი შემხებლობა არ აქვს ამ მკვლელობის ფაქტთან დაკავშირებით. სხვა ვერსიებიც არის, მათ შორის წარსულში მომხდარი რაღაც ესე ვთქვათ, უწოდებული კრიმინალური გარჩევები. ამასთან დაკავშირებით თუ გქონდათ თქვენ დაცვის ქვეშ ყოფდან საუბარი და თუ გაჟღერდა ეს ვერსია. დიახ, რა თქმა უნდა მქონდა საუბარი, მაგრამ ჩემი დაცვის ქვეშ ყოფნა დამიდასტურა ესეც, რომ ეს ვერსიაც არის აბსურდული. მათ არანაირი ეგრეთ წოდებული კვეთა და რაიმე კონფლიქტი არ ქონიათ. დაკავების განჩინების მიხედვით მას ედავებიან დანაშაულის შეუტყობინებლობას და ცრუჩვენებას, რაც არის სრულად აბსურდული. მის ხელთ არსებულ ინფორმაციას სრულად აწოდებდა გამოძიებას, რაც მისთვის იყო ზოგადად ცნობილი. გიორგი ჯოხაძე, ანუ მისი მეგობარი, მიქაძეებთან დაკავშირებით რაიმე სახის კომუნიკაცია ქონდა თუ არ ქონდა, აღნიშნული თაობაზე არ ვფლობ ინფორმაციას. შინაგან საქმეთა სამინისტრომ წითელი ცირკულარი ძებნილი 12 პირი დაკავა. ოპერატიული ღონისძიებები ქართულმა მხარემ თურქ კოლეგებთან ერთად ჩაატარა. დაკავებულებს თურქეთის პოლიცია 5 წლის განმავლობაში სხვადასხვა დანაშაულისთვის ეძებდა. მათ შორის არის ბავშვის მკვლელობა, მკვლელობის მცდელობა, ყაჩაღობა, გამოძალვა, კრიმინალური დაჯგუფების შექმნა და თავისუფლების აღკვეთა. გამოძიების ინფორმაციით 4 მათგანი საქართველოში უკანონოდ შემოვიდა, 8 კი მანამ სანამ მათზე საერთაშორისო ძებნა გამოცხადდებოდა. ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ დაკავებული 12 პირიდან 8 პირი საქართველოს ტერიტორიაზე ჯერ კიდევ მაშინ შემოვიდა, ვიდრე მათზე საერთაშორისო ძებნა გამოცხადდებოდა. ხოლო 4 პირი საქართველოში შემოსულია უკანონოდ, რის საფუძველზეც მიმდინარეობს შესაბამისი სისხლისამართლებრივი პროცედურები. დაკავებულ პირთა შორის არიან მძიმე და განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის ჩადენაში ბრალდებული პირები. კერძოდ, დამამძიმებელ გარემოებებში ჩადენილი განზრახ მკვლელობის
მათ შორის მცირეწლოვანი ბავშვის კვლელობის მცდელობის, ყაჩაღობის, თავისუფლების უკანონო აღკვეთის, ჯანმრთელობის განზრახ, მძიმე დაზიანების, ორგანიზებული კრიმინალური დაჯგუფების შექმნისა და წევრობის, გამოძალვის, ქურდობის, ცერცასროლი იარაღის უკანონო შეძენა შენახვასა და ტარების, ნარკოტიკული დანაშაულის, დოკუმენტების გაყალბების, საინვესტიციო თაღლითობასა და მითვისების 178 ეპიზოდის ჩადენაში ბრალდებული ძებნილი პირები. ამასთან სამართალდამცველების მიერ ერთ-ერთი დაკავებულის პირადი ჩხრეკისას მითმტკიცებად ამოღებულია ცერცასროლი იარაღი და საბრძოლო მასალა, რომელსაც თურქეთის მოქალაქე უკანონოდ ინახავდა. აღსანიშნავია, რომ ძებნილი პირების ადგილსამყოფელის დადგენისა და მათი დაკავების ოპერაციას წინ უძღოდა ხანგრძლივი ოპერატიული და სამძებრო ღონისძიებები. შინაგან საქმეთა სამინისტროს ყველა თანამშრომელს მადლობას ვუხდი, ვინც ამ წარმატებულ ოპერაციაში მონაწილეობდა. ღრმად მწამს და მჯერა, რომ ჩვენი უწყებების კოორდინირებული თანამშრომლობა ნაყოფიერად გაგრძელდება. შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალურმა ინსპექციამ 3 პირი დაკავა ნარკოდანაშაულის ბრალდებით. გამოძიების ინფორმაციით ქუთაისის პოლიციის მეორე განყოფილების უბნის ინსპექტორმა 2 პირს მორფინი მიყიდა. მოქალაქეებს პირადი ჩხრეკისას ნარკოტიკული ნივთიერებები აღმოაჩინათ. დანაშაული 12-დან 20 წლამდე ან უვადო პატიმრობას ითვალისწინებს. გამოძიებით დადგინდა, რომ იმერეთის პოლიციის დეპარტამენტის ქუთაისის საქალაქო სამმართველოს პოლიციის მეორე განყოფილების უბნის ინსპექტორმა 1969 წელს დაბადებულმა ხ.ზ. მატერიალური სარგებლის მიღების მიზნით 1964 წელს დაბადებულ მოქალაქე ი.გ.-ზე და 1960 წელს დაბადებულ მოქალაქე ა.ბ.-ზე მოახდინა ნარკოტიკული საშუალება მორფინის უკანონო რეალიზაცია. მოქალაქეების ი.გ.-ს და ა.ბ.-ს პირადი და საცხოვრებელი სახლების ჩხრეკის შედეგად ნივთმტკიცებად ამოღებული იქნა ნარკოტიკული საშუალება მორფინი და ნარკოტიკული საშუალება უპრენორფინი, რომელსაც ბრალდებულები მართლსაწინააღმდეგოდ ინახავდნენ. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 260 მუხლის პირველი და მეორე ნაწილებით და 260 ტერცია მუხლის მეოთხე ნაწილით მიმდინარეობს. ხელისუფლების დაკნინების მცდელობა დაფასებს ქართული ოცნება ჩინელი პოლიტიკოსის დაკავების შესახებ რამდენიმე მედია საშუალებაში გამოქვეყნებულ სტატიას და სოციალურ ქსელში აგორებულ კამპანიას. ჩინეთში დააკავეს მაღალჩინოსანი, რომელიც ოცნების დელეგაციებს მასპინძლობდა. რადიო თავისუფლების ამ სათაურით გამოქვეყნებული სტატია ოპოზიციონერმა პოლიტიკოსებმა და აქტივისტებმა Facebook-ში გააზიარეს. საუბარია დიპლომატ ლიუ ძინჩაოზე, რომელსაც დასავლურ მედიაში მომავალ საგარეო საქმეთა მინისტრად განეხილავდნენ. 61 წლის დიპლომატი ჩინეთის მართლ პარტიაში ქვეყნის პოლიტიკურ ორგანიზაციებთან ურთიერთობებს კურირებდა. ის პოსტზე 2022 წელს დაინიშნა, ბოლო 3 წლის განმავლობაში ჰქონდა ვიზიტი 20-ზე მეტ სახელმწიფოში, თავად კი მასპინძლობდა 160-ზე მეტი ქვეყნის დელეგაციებს. ეს არის ჩვეულები იაფასიანი მცდელობა, რომ დისკრედიტაცია მოახდენონ საქართველოს პრემიერ-მინისტრის, იმიტომ რომ რეალურად არანაირი კავშირი ამას რა თქმა უნდა ამ საკითხთან არ აქვს. ეს ადამიანი წლების განმავლობაში იყო მაღალი ოფიციალური პირი ჩინეთის სახელმწიფოსი, რომელიც იყო ერთ-ერთი პასუხისმგებელი პირი საგარეო ურთიერთობებში და მას ყოველდღიურ რეჟიმში ჰქონდა შეხვედრები, ჩართვები და ვიზიტები მსოფლიოს უმაღლეს თანამდებობის პირებთან. ამიტომ ჩვეულებრივ ხდება უბრალოდ ამ საკითხით манипуляция. მიზანი არის საქართველოს პრემიერ-მინისტრის და საქართველოს ხელისუფლების რეპუტაციის შელახვა. და ამ მიზნისთვის იყენებენ თუნდაც ესეთ იაფასიან მცდელობებს, რომ შეურაცხონ საქართველოს უმაღლეს თანამდებობის პირების სახელი. სპეკულაცია, ცრუ ნარატივების გავრცელება, ეს არის იმ ხალხის ხელწერა, იმ აგენტურული ქსელის, რომელიც მოქმედებს საქართველოში. ყველამ კარგად უნდა ვიცოდეთ. ერთი ყველაზე მთავარი, რომ ჩინეთი არის ჩვენთვის სტრატეგიული პარტნიორი და ძლიერი მეგობარი. და არა მხოლოდ ჩვენთვის. გადავხედოთ რა ურთიერთობა აქვს და რა ურთიერთობის დამყარებას ცდილობს ევროკავშირის წევრი ქვეყნები ჩინეთთან. თუ როგორი არქიტექტურა ალაგდება ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის სავაჭრო პოლიტიკაზე მაქვს საუბარი და არა მხოლოდ ამ ყველაფრის შემდეგ აი ესეთი ღიმილის მოგროვილი სპეკულაციები, ეს არის რაც მოხდა დაკავება თუ ასე შემდეგ, ეს არის ჩინეთის შიდა საქმე. უამრავ ადამიანს ხვდებოდა სხვადასხვა უმაღლესი თანამდებობის პირს სხვადასხვა ქვეყნებიდან, ხო, სხვადასხვა წამყვანი და ლიდერი ქვეყნებიდან მსოფლიოში. უბრალოდ ფუჭია და ღიმილის მომგვრელია ესე ვთქვათ, ეს სპეკულაციები, იმიტომ რომ საქართველო გააგრძელებს თავის ძლიერ მეგობარ ქვეყანასთან სტრატეგიულ პარტნიორობას.
რადიო თავისუფლების ევროპის ბიუროს ხელმძღვანელის ინფორმაციით, ევროკომისია საქართველოსთვის უვიზო რეჟიმის შესაძლო შეჩერების საკითხზე მუშაობს. რიკორდ გიაზუაკმა საავტორო ბიულეტენში დაწერა, რომ ამ გადაწყვეტილებისთვის ბრიუსელს წევრი სახელმწიფოების კვალიფიციური უმრავლესობა სჭირდება, რაც მისი ინფორმაციით უკვე მიღწეულია. იაზუაკა წერს, რომ ევროკომისიის 8 კრიტერიუმის შესასრულებლად საქართველოს ვადა აგვისტოს ბოლოს ეწურება. მათ შორის კი არის კანონები უცხოური გავლენის გამჭვირვალობის და ოჯახური ღირებულებების შესახებ. ქართულ ოცნებაში შანტაჟსა და ზეწოლაზე საუბრობენ და აცხადებენ, რომ გაუგებარია, რა საერთო შეიძლება ჰქონდეს ამ ორ კანონს ვიზა ლიბერალიზაციასთან. თუ არჩევნების წილში განვიხილავთ და რამენაირად ვინმე ცდილობს ეს არჩევნებს დაუკავშიროს ბრიუსელიდან, მე ვფიქრობ, რომ ძალიან ცდებიან, იმიტომ რომ კარგად უნდა იცოდნენ წესით მათ, რომ ყველა ის კანონი, რომელიც მიღებულია ქართული ოცნების მხრიდან და განსაკუთრებით ეს კანონები არის საზოგადოების დაკვეთა. და არაერთხელ გვითხოვს მათთვის და გავმეორდებით, რომ ვერაფრით ვერ აუხსნიან ქართველ ერს, თუ როგორ შეიძლება ევროკავშირის ღირებულებები, ფასეულობები გადიოდეს გაუმჭვირვალეობაზე და გადიოდეს ოჯახური ღირებულებების საწინააღმდეგო LGBT თემის პროპაგანდის დათესვაზე ქვეყანაში. სრულიად ამორალური მოთხოვნა, სრულიად აცდენილი და ყველაზე მთავარი, აცდენილი რეალურად იმ ევროპულ ღირებულებებს და ფასეულობებს, სადაც დგას ევროპა. ჩვენ ყოველთვის მიჯნავთ იმ ბიუროკრატიას და deep state-ის მიერ ხელდასმულ პოლიტიკოსებს ევროპელი ხალხისგან, ევროპული ღირებულებებისგან და ევროპული ფასეულობებისგან. მათ მიეცათ ძალიან ნათელი დავალება იმ მიმართულებით, რა უნდა გაკეთდეს. ამ კანონების შინაარსი არის ფუნდამენტურ აცდენაში ევროპულ კავშირთან. უვიზო გსურს სად? ევროპულ კავშირში. თუ შენ გსურს ამ კლუბის წევრობა, უნდა დაიცო ის წესები, რომელიც აქვს ამ კლუბს. ძალიან მარტივად. ამიტომ ეს არის ძალიან გაზომვადი საკითხი, არც აჩვენებს მართლობას და ძალიან მარტივად განჭრეტადია შეინარჩუნებ თუ ვერა მას. გამჭვირვალობის შესახებ კანონი, რომელიც მოქმედებს მხოლოდ და მხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციების რეპრესიების მიზნით არის ცალსახად ჩემი აზრით გასაუქმებელი. რაც შეეხება მეორე კანონს, სიმართლე გითხრათ, არ ვიცნობ და არ მჯერა, რომ ქართული ოცნება რაიმე ფორმით ამ ქვეყანაში იცავს ტრადიციულ ღირებულებებს. ჩვენი საგარეო გუნდი აქტიურად მუშაობს, რომ მაინც მოხდეს კონკრეტული ქართული ოცნების მაღალჩინოსნების სანქცირება, რასაც იგივენაირად მუშაობთ ჩვენ ამერიკის შეერთებულ შტატებში და დიდ ბრიტანეთში. ეს არის წინასაარჩევნო ბოლო ბერკეტი, რაც რითაც ჩვენ გვაშანტაჟებს დღევანდელი ბრიუსელი. ეს არის წინასაარჩევნო საკენკი ოპოზიციისთვის, რომ იქნებ სახედაკარგულ ოპოზიციას რაღაც პოზიციები შეუნარჩუნონ პოლიტიკურ ველზე. რაშვაშია ზოგადად უვიზო მიმოსვლა და ოჯახური ღირებულებების შესახებ კანონის გაწევა ან გამჭვირვალობის შესახებ კანონის გაწევა. ჩვენ არ ვაპირებთ არც ერთი ნაბიჯის უკან დახევას, რაც შეეხება გამჭვირვალობის კანონს, ეს არის მიღებული, იმიტომ რომ ნებისმიერი შემომავალი თუ გამავალი თანხა, რაც იქნება საქართველოსთან დაკავშირებული, აბსოლუტურად ყველაფერი უნდა იყოს დეკლარირებული და გამჭვირვალე. ერთიანი ნეიტრალური საქართველო განცხადებას ავრცელებს. ტექსტში წერია, ოჯახური ღირებულებებისა და არასრულწლოვანთა დაცვის კანონების გაუქმების მოთხოვნა იმის უყუარი დასტურია, რომ კანონის გაუქმების შემდეგ საქართველოსგანაც ისევე მოითხოვენ ერთნაირ სქესიანთა ქორწინების დაკანონებას, როგორც ეს უკრაინის შემთხვევაში მოხდა. მოძრაობა გამოდის პლებისციტის ჩატარების ინიციატივით. განცხადებაში ასევე ნათქვამია, თუ ჩვენი ხელისუფლება ამ დრომდე თვლის, რომ საზოგადოება ევროპერსპექტივის თავსმოხეულ ილუზიაში ცხოვრობს, ვთავაზობთ ინიციატივას. მოახლოებულ თვითმმართველობის არჩევნებთან ერთად ჩატარდეს პლებისციტი, რომელშიც ქართველი ხალხის წინაშე დავსვამთ მარტივ კითხვას. ხართ თუ არა მომხრე LGBT პროპაგანდის ხელშეწყობისა და ერთნაირ სქესიანთა ქორწინების დაკანონების საგანცოდ მოხდეს ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანება. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ შედეგები ნათლად აჩვენებს ხელისუფლებას, რა არის ხალხის რეალური დაკვეთა. ნათქვამია ნეიტრალური საქართველოს განცხადებაში. ჩვენ ვაცხადებთ და ვთავაზობთ ინიციატივას, რომ მოახლოებულ თვითმმართველობის არჩევნებთან ერთად ჩატარდეს პლებისციტი მარტივი კითხვით. ემხრობა თუ არა საქართველოს მოქალაქე ევროკავშირში გაწევრიანებას ჩვენი ქვეყნისა, შემდეგი პირობებით დაშვებული იქნას LGBT პროპაგანდა და გაუქმებული იქნას კანონი გამჭვირვალობის შესახებ. ეს არის ის მარტივი კითხვა, რაზეც ვფიქრობთ, რომ უკვე ნათელია პასუხი, მაგრამ ამას ექნება აბსოლუტურად განსხვავებული წონა და ლეგიტიმაცია, როდესაც ამ კითხვაზე პასუხს საქართველოს მოქალაქეები გასცემენ ბიულეტენზე. ეს არის ჩვენი შეთავაზება იმისათვის, რომ ხელისუფლებას უკვე კონდეს წერილობით
დამტკიცებული დაკვეთა ქართული საზოგადოებისგან, ქართული ხალხისგან და შემდგომში შესაბამისი საგარეო პოლიტიკა აწარმოოს და დაასრულოს ერთხელ და სამუდამოდ ეს რიტორიკა ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ პირველ რიგში ეს არის დიდი ბლეფი, ტყუილი და აი ამ არარსებულ აბსტრაქტულ მიზანში ჩვენ უნდათ რომ გადავიხადოთ ისეთი ფასი, როგორიც არის საკუთარ სუვერენიტეტზე უარის თქმა, საკუთარი ოჯახების, შვილების, ტრადიციების დაცვაზე უარის თქმა. კურიერის ინფორმაციით ირაკლი კუპრაძე და ბერდია სიჭინავა ბერლინში გიორგი გახარიასთან შესახვედრად გაემგზავრნენ. არსებული ინფორმაციით ლელო საქართველოსთვის გენერალური მდივანი და გახარია საქართველოსთვის აღმასრულებელი მდივანი გიორგი გახარია დაიბარა, რადგან პარტიები 4 ოქტომბრის თვითმმართველობის არჩევნებისთვის კანდიდატებზე ვერ თანხმდებიან. ორი დღე არ მისაუბრე, არ გვეცალა არც მას და არც მე, არ ვიცი. ჩემთვის არ არის სოფლის გარშე შეხვედრის შესაძლებლობა. შეიძლება გამგზავნოს, შეიძლება არ გამგზავნოს, არ ვიცი. ჩვენ ძალიან ბევრს დავდივართ ქვეყნის შეკეთებაზე, ქვეყნის გარეთაც. ვართ ძალიან ახლოს იმასთან, რომ საზოგადოებას წარუდგინოთ ის ადამიანი და ადამიანთა ჯგუფი, რომელიც იბრძოლებს ამ ქალაქის და საქართველოს სხვადასხვა ქალაქების და სივრცეების დასაბრუნებლად. არ ვიცი, მე ამაზე ინფორმაცია არ მაქვს უბრალოდ. ვის ხდება იქ? და ამის ფოტომასალა არსებობს? ანუ ვინმე მიცის, რომ ირაკლი კუპრაძე და ბერდია სიჭინავა ახლა ბერლინში არიან? მოდი საკუთრებს გიორგი გახარია საქართველოში დაბრუნებას. გიორგი გახარია საქართველოში დაბრუნდება მაშინ, როცა ის ჩასulis ამას საჭიროებს და ამას თავად გიორგი გახარია გასცემს უკეთესად პასუხს, ვიდრე მე დარწმუნებული ვარ. თუ რამე შეგვიძლია მათ ურჩიოთ, ეს არის ის, რომ თავის ლიდერთან ერთად დაბრუნდნენ საქართველოში და მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა. სხვა ყველაფერი დანარჩენი არის რაღაც იწილო პოლიტიკური იწილო-ბიწილო, პარტიებზე შეთანხმება იმ დროს, როდესაც შეიძლება ერთ-ერთი კანდიდატი ვერ შეიყვანონ საკრებულოებში, ღიმილის მონგრელია მხოლოდ და მხოლოდ. გასაგებია, რომ ვერ თანხმდებიან, იმიტომ რომ ეს ამ ადამიანების ერთობა არის არა მოსახლეობის ინტერესებიდან გამომდინარე, არამედ საკუთარი პოლიტიკური ამბიციებიდან გამომდინარე. შესაკრებთა გადანაცვლებით ჯამი არ შეიცვლება, საბოლოო ჯამში 1 სია ექნებათ, 2 სია თუ 30 სია ექნებათ ის შეფასება, რომელსაც იმსახურებენ მოსახლეობის მხრიდან. Საქსტატის ინფორმაციით 2025 წლის იანვარ-ივლისში საქართველოში საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვა 14 მილიარდ 153 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის მაჩვენებელზე 10.3%-ით მეტია. უწყების ცნობით საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვის საერთო წლიდან ექსპორტი გაიზარდა 8.9%, იმპორტი კი 10.8%-ით. ახალ ეკონომიკურ მონაცემებს სოციალურ ქსელში გამოეხმაურა პრემიერი ირაკლი კობახიძე წერს, რომ ექსპორტი 8.9%-ით გაიზარდა და რეკორდულ ოდენობას 3 მილიარდ 853 მილიონ დოლარს გაუტოლდა. ექსპორტის მსგავსად ასევე რეკორდული მოცულობა დაფიქსირდა სავაჭრო ბრუნვაშიც. 2025 წლის იანვარ-ივლისში საქონლის საგარეო ვაჭრობის ბრუნვით მოცულობა დაახლოებით 10%-ით არის გაზრდილი და 14 მილიარდ 150 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. აქედან ექსპორტის მაჩვენებელი დაახლოებით 9%-ით არის გაზრდილი და 3 მილიარდ 800 მილიონი დოლარის ტოლია, ხოლო რაც შეეხება იმპორტს, აღნიშნული მაჩვენებელი გაზრდილია დაახლოებით 11%-ით და 10 მილიარდ ამერიკული დოლარს აჭარბებს. ექსპორტი 7 თვეში გაიზარდა ახალ ისტორიულ მაქსიმუმამდე 3 მილიარდ 840 მილიონ დოლარს გადააჭარბა, თითქმის 9%-იანის და რაც მნიშვნელოვანი წყაროა მისათვის, რომ ქვეყანა ეკონომიკურად უფრო გაძლიერდა, ჩვენ გვაქვს ძლიერი ეკონომიკური და რაც ბუნებრივია მოსახლეობის კეთილდღეობაში ყოფს ასახვას. აღნიშნული ტენდენციები კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ქვეყანაში იზრდება ადგილობრივი პროდუქციის წარმოება, რომელიც კონკურენტუნარიანია არა მხოლოდ ადგილობრივ, არამედ ასევე საერთაშორისო ბაზრებზე. რა თქმა უნდა, ექსპორტის კუთხით დაფიქსირებულ პოზიტიურ ტენდენციებს ხელს უწყობს ერთი მხრივ, როგორც საქართველოს მიერ გაფორმებული თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები, მეორე მხრივ ის მიზნობრივი პროგრამები, რომელიც მცირე და საშუალო მეწარმეობის განვითარებისკენ და მათი საექსპორტო ბაზრების ათვისებისკენ არის მიმართული. სახელმწიფო დეპარტამენტმა ადამიანის უფლებების შესახებ 2024 წლის ანგარიში გამოაქვეყნა. დოკუმენტი ეხება სხვადასხვა ქვეყანაში არსებულ ვითარებას, მათ შორის არის საქართველოც. ანგარიში საუბარია როგორც პოზიტიურ შეფასებებზე, ასევე პრობლემებზე. მათ შორის საუბარია ახლად მიღებულ კანონებზე, გამოხატვისა და გაერთიანების უფლებებზე, დაკავებებზე, ძალადობაზე და ოკუპირებულ რეგიონებში არსებულ ვითარებაზე.
მისასალმებელია ის მცდელობა, რომ შეძლების დაგვარად პოლიტიკური მდგენელი იყოს გამოტანილი მსგავსი ტიპის ანგარიშებიდან და თუ ჩვენ შევადარებთ წინა წლების ანგარიშს, ჩვენ ნახავთ ბევრად მკვეთრად, ასე ვთქვათ, ამ შემცირებულ აი ამ პროპაგანდისტულ ხაზს. მივესალმებით, რა თქმა უნდა, იმ პოზიტიურ შეფასებებს, ასევე რომელიც არის ნახსენები ამ ანგარიში, მათ შორის საქართველოს სახელმწიფოს ძალისხმევა და მცდელობა, რომ მაქსიმალურად დროულად და ეფექტიანად იყოს გამოძიებული ყველა ტიპის საქმე, რომელიც შეიძლება უკავშირდებოდეს ადამიანის უფლებების დარღვევებს, თუმცა საერთო ჯამში ჩვენ ვთვლით, რომ არის არაერთი მონაკვეთი, რომელიც ეფუძნება არა ფაქტებს, არამედ აღქმებს და სხვების ანგარიშებს. ამიტომ ჩვენ მოუწოდებთ ამერიკის შეერთებულ შტატებს, რომ მაქსიმალურად თავიანთ შეფასებებში დაეხტნონ კონკრეტულ ფაქტებს, გადამოწმებულ ფაქტებს, გადაამოწმონ ოფიციალურ პირებთან და მხოლოდ ამის შემდგომ გააკეთონ შესაბამისი განცხადებები. ჩვენ მზად ვართ ამ მიმართულებით ამერიკის შეერთებულ შტატებთან მჭიდრო თანამშრომლობისთვის. ტრამპი პუტინის შეხვედრა ალასკის შტატში ქალაქ ანკორიჯში ელემენტორ რიჩარდ ჯონსონის სამხედრო ბაზაზე 15 აგვისტოს გაიმართება. ინფორმაციას CNN-ი ავრცელებს. თეთრი საღლის განცხადებით მოლაპარაკებები ჯერ დახურულ კარს მიღმა პირისპირ თარჯიმნების მონაწილეობით და მრჩევლების გარეშე გაიმართება, შემდეგ კი გაფართოებულ ფორმატში. ტრამპი ცეცხლის შეწყვეტის სანაცვლოდ ტერიტორიების გაცვლის საკითხს განიხილავს. პარასკევს დილით პრეზიდენტი ტრამპი გაემგზავრება ანკორიჯში, ალასკაში, სადაც რუსეთის პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინთან ორმხრივ შეხვედრას გამართავს. პრეზიდენტი ამ შეხვედრას პუტინის თხოვნით დათანხმდა. მიზანია პრეზიდენტმა ტრამპმა უკეთ გაიგოს, როგორ არის შესაძლებელი ამ ომის დასრულება. გუშინ თქვენი თანდასწრებით პრეზიდენტმა ტრამპმა გამოთქვა იმედი, რომ მომავალში სამმხრივი შეხვედრაც გაიმართება. მექანიზმები და გრაფიკი ჯერ კიდევ ზუსტდება. უკრაინის პრეზიდენტი აცხადებს, რომ ტერიტორიული საკითხების განხილვა უკრაინის მონაწილეობის გარეშე შეუძლებელია. უკრაინის პოზიცია უცვლელი რჩება. თავდაპირველად ცეცხლი უნდა შეწყდეს და მხოლოდ ამის შემდეგ არის შესაძლებელი სხვადასხვა საკითხზე მოლაპარაკება. დონბასიდან არ წავალთ, ამას ვერ გავაკეთებთ. რუსეთისთვის სამომავლო ახალი თავდასხმებისთვის ეს ბიძგი იქნება. რამდენიმე წელიწადში პუტინს გახსნილი ექნება გზა ზაპოროჟიეს და დნიპროპეტროვსკის ოლქებზეც და არა მხოლოდ, ასევე ხარკოვზე. არ ვაპირებთ ჩემი ქვეყნის ჩაბარებას, იმიტომ რომ ამის უფლება არ მაქვს. ტერიტორიების გაცვლა ძალიან რთული საკითხია, რომლის გამოყოფა შეუძლებელია უკრაინისთვის უსაფრთხოების გარანტიებისგან, ჩვენი სუვერენული სახელმწიფოსგან და ჩვენი ხალხისგან. ვიქტორ ორბანი აცხადებს, რომ უკრაინაში რუსეთმა ომი მოიგო. უნგრეთის პრემიერმა თქვა, რომ ახლა ერთადერთი კითხვაა, როდის და რა გარემოებაში აღიარებს ამას დასავლეთი, რომელიც უკრაინის მხარდამჭერია და რა იქნება შედეგი. ორბანი ამბობს, რომ ევროპამ პუტინთან მოლაპარაკებების შესაძლებლობა ჯო ბაიდენის ადმინისტრაციის დროს ხელიდან გაუშვა და არსებობს რისკი, რომ ევროპის ქვეყნების მომავალი მათი მონაწილეობის გარეშე გადაწყვეტეს. უკრაინელი პოლიტიკოსი ალექსეი გონჩარენკო კორუფციულ სქემებზე საუბრობს, რომელიც ზელენსკის უახლოეს გარემოცვას უკავშირდება. გონჩარენკოს განცხადებით, უკრაინის პრეზიდენტის ახლო გარემოცვას ევროპული ბანკის შეძენით 5 მილიარდი ევროს გათეთრება სურდა და ამ საკითხს აქტიურად განიხილავდა უკრაინელ ბიზნესმენთან. სქემა შემდეგი იყო. პრობლემა. ზელენსკის გუნდს 5 მილიარდი ევროს ოდენობის ბინძური კრიპტოვალუტა ჰქონდა. ძალიან ბევრი, რომ ჩვეულებრივად დამალულიყო. გეგმა. ევროპული ბანკის ყიდვა. საფრანგეთის საუკეთესო ვარიანტი იყო და ყველაფრის სუფთა ტრანზაქციებით გათეთრება. ფორმალურ მყიდველად უკრაინელი პოლიტიკოსის როსტისლავ შურმას ძმა აირჩიეს თავისი ბინძური ფულით. შემდეგ რეალობამ მათ სახეში დაარტყა. ფრანგმა მარეგულირებლებმა კითხვების დასმა დაიწყეს. ახლახან კი შურმა გერმანიაში გაჩხრიკეს და ერთ-ერთი მთავარი კითხვა ბანკების 5 მილიარდ ევროთ შეძენის ეს სქემა იყო. ასეთი ამბავია ბიჭებო და ასეთი შემთხვევები ბევრია. ზელენსკის და მისი გარემოცვის კორუფციულ სქემებზე წერს თურქული გამოცემა აიდინ ლიქი. გაზეთმა გამოქვეყნა არაბთა გაერთიანებულ საამიროებში რეგისტრირებული კომპანიების ანგარიშები, რომლებიც გამოცემის ინფორმაციით ამ საქმეებთან არის დაკავშირებული. ჟურნალისტური გამოძიების მიხედვით უკრაინის პრეზიდენტთან დაახლოებული პირები უკანონოდ მოპოვებულ თანხებს არაბთა გაერთიანებულ საამიროებში რეგისტრირებულ კომპანიებში რიცხავდნენ. ყოველთვიურად ირიცხებოდა 50 მილიონი დოლარი. დასახელებულები არიან მთავარი ფიგურანტებიც. თავდაცვის ყოფილი მინისტრი რუსტემ
უმეროვი, ყოფილი პრემიერის მოადგილე ოლექსეი ჩერნიშოვი და პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ანდრეი ერმაკი. კომპანიები კი სადაც ეს თანხები ირიცხებოდა, სავარაუდოდ დაკავშირებულია ანდრეი გმირინთან, რომელიც უკრაინის სახელმწიფო ქონების ფონდის ყოფილი მრჩეველია, ამჟამად კი ევროკავშირსა და არაბთა გაერთიანებულ საამიროებში კომპანიების ქსელს ფლობს. ის საფრანგეთში 2024 წელს კორუფციის ბრალდებით დააკავეს, საუბარი იყო 23 მილიონ ევროზე. ვაშინგტონის საგანგებო ზომები ამოქმედდა. ქალაქში პოლიციამ 23 პირი დააკავა. ნაწილს მკვლელობას, იარაღის არებას, ნარკოტიკების შენახვას და არაფხიზელ მდგომარეობაში მანქანის მართვას ედავებიან. ტრამპის გადაწყვეტილებით ვაშინგტონში ეროვნული გვარდიაა განლაგებული, პოლიცია კი ფედერალურ კონტროლს ექვემდებარება. საბერძნეთის, იტალიის, საფრანგეთის, ესპანეთისა და პორტუგალიის რეგიონებში განგაშის წითელი ნიშნული ამოქმედდა. ევროპის ქვეყნებში ხანძრებს ებრძვიან, დაიღუპა 3 ადამიანი. სტიქიის ზონიდან ევაკუირებულია 1000-ობით მოქალაქე. წელს ტყის ხანძრების დროს ევროკავშირის ქვეყნებში 400,000-ზე მეტი ჰექტარი დაიწვა, რაც შარშანდელთან შედარებით 2-ჯერ მეტია. აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ ბათუმის მერის მოვალეობის შემსრულებლად გიორგი ცინცაძე წარადგინა. სულხან თამაზაშვილი მერის თანამშრომლებს გიორგი ცინცაძესთან ერთად შეხვდა, მათ ქალაქის განვითარებაზე, მიმდინარე პროექტებსა და ინიციატივებზე იმშელეს. ერთ-ერთი საუკეთესო ადამიანია, ვისაც ვიცნობ. საქართველოს თავდაცვის ძალები უახლოეს მომავალში წვევამდელების პირველ ნაკადს მიიღებს. დაუბრუნდა პირებზე, რომლებიც სამხედრო სამსახურში 11 თვითნებაყოფლობით დარეგისტრირდნენ. წვევამდელები შემოწმებას გადიან, ამის მერე ჯერ საწყის საბრძოლო მომზადების კურსს გაივლია, შემდეგ კი სამეთაურო მომზადებას. ის შანსი, რასაც დღეს თავდაცვის ძალები გვაძლევს, ვფიქრობ, რომ პირველივე შესაძლებლობა უნდა გამოვიყენოთ და ვიყოთ ნაწილი ამ ყველაფრის. იმ პლუსებით, რა პლუსებიც 11 თვიან სამსახურს აქვს, ვფიქრობ, რომ უფრო მისაღები იქნება, თან შედარება რო გავაკეთოთ შარშანწინდელი ჯარის და წლევანდელი ჯარის, იქ მაინც ერთი წელი უნდა გემსახურა და რატომაც არა, მოდი ახლაც ერთი წელი, თან უფრო მეტი გამოცდილების და განვითარების საშუალებას იძლევა ეს პერიოდი. პირველად მიმდინარეობს 11 თვის ვადით წვევამდელების გაწევა. მეტად სასიხარულოა, რომ 11 თვის ვადით სამსახურის მსურველმა წვევამდელებმა გადააჭარბეს მოლოდინს. დღეს ფიზიკური მომზადების ტესტირებას და ფსიქოლოგიურ ტესტირებას გადიან 11 თვის ვადით სამსახურის სურვილის მქონე წვევამდელები. აღნიშნული სამსახური თავის შინაარსით განსხვავდება 6-თვიანი და 8-თვიანი სამსახურისგან. 11 თვის ვადით გაწეულ წვევამდელებს ძირითადად სამსახური მოუწევთ ოფიცრის ან სერჟანტის თანამდებობებზე. მათი ანაზღაურება შეადგენს 1275 ლარიდან 1530 ლარამდე და ვინაიდან აღნიშნული წვევამდელები ნებაყოფლობით არიან დარეგისტრირებული, ბონუსის სახით დამატებით მიიღებენ 30% მეტ ანაზღაურებას. განათლების მინისტრი და რუსთავის მერი ქალაქში ახალგაზრდებს შეხვდნენ. მათ სტუდენტებს ახალგაზრდობის საერთაშორისო დღე მიულოცეს. აქცენტი გაკეთდა საზაფხულო ბანაკების განვითარების ხელშეწყობაზე, ახალგაზრდული ინიციატივების მხარდაჭერასა და კონკრეტულ პროექტებზე. რუსთავში ახალგაზრდობის ქალაქში შევიკრიბეთ, სადაც ჩვენს ახალგაზრდებთან, რომლებიც წარმოდგენილი იყვნენ საქართველოს თითქმის ყველა მუნიციპალიტეტიდან, ვაფასებთ იმას, რომ ამ დღეს შუა არდადეგების პერიოდში მათ მოიცალეს, ინტერესი გამოხატეს, მოვიდნენ ჩვენთან შესახვედრად და მოისმინეს ჩვენგან ინფორმაცია, ისევე როგორც ჩვენ მოვისმინეთ მათგან იმ საჭიროებების შესახებ ინფორმაცია, რომელიც ჩვენი ახალგაზრდების წინაშე დგას. ახალგაზრდების ხელშეწყობა, მათთვის ახალი ინფრასტრუქტურის განვითარება, ახალი სერვისების და ღონისძიებების შეთავაზება ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ადგილობრივ დონეზე, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ცენტრალური ხელისუფლების მხარდაჭერა ამ კუთხით ჩვენი ქალაქების და სოფლების მიმართულებით და ძალიან გვიხარია, რომ ჩვენს ახალგაზრდებს, რეგიონის ახალგაზრდებთან ერთად აქვთ ყოველთვის შესაძლებლობა დაესწრონ მსგავს ღონისძიებას. აქტიურად ვარ ჩართული განათლების სამინისტროსა და ახალგაზრდობის სააგენტოს მიერ დაგეგმილ სხვადასხვა ღონისძიებებში, რისთვისაც დიდ მადლობას მოვახსენებ მათ. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, ძალიან საინტერესო იყო, საინტერესო რესპონდენტები და სასაუბრო თემები იყო. გავიცანით ახალგაზრდების სხვადასხვა მუნიციპალიტეტებიდან, გავუგზია ერთ-ერთმანეთს ცოდნა და გამოცდილება. უყურებთ კურიერს 6 საათზე რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში ბრუნდებით.
სომხური მხარის ინიციატივით მაკა ბოჭორიშვილმა სატელეფონო საუბარი გამართა მის სომეხ კოლეგასთან. საგარეო წყობის ინფორმაციით მხარებმა ისაუბრეს აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის მშვიდობისა და სახელმწიფოთა შორისი კავშირების დამყარების შესახებ შეთანხმებაზე. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა დაადასტურა ქართული მხარის მგზავრობა წვლილი შეიტანოს რეგიონული თანამშრომლობის განვითარებაში. გიორგი ჯინჭარაძე აფხაზეთის განათლების მინისტრთან ერთად ქუთაისში აფხაზეთის საჯარო სკოლების დირექტორებს და მასწავლებლებს შეხვდა. ისაუბრეს დაგეგმილ პროექტებზე. წელს საჯარო სკოლებში სხვადასხვა სახის ინფრასტრუქტურული სამუშაო იგეგმება. ყოფილობდით ქუთაისში, მოვინახულეთ ორი სკოლა, შევხვდით პედაგოგებს, ადმინისტრაციულ პერსონალს, ვისაუბრეთ სწავლების პროცესზე, ინფრასტრუქტურულ საჭიროებებზე და საომავლოდ ვეცდებით, რომ აღნიშნული ინფრასტრუქტურული პრობლემები გადავჭრათ, მოვახდინოთ რეაგირება და ჩვენს დევნილ მოსწავლეებს შევქმნათ ღირსეული სასწავლო პირობები. დღეს ჩვენ შევხვდით აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარეს და განათლების მინისტრს. გავაცანით ჩვენი სკოლა, დავათვალიერეთ ინფრასტრუქტურა, ასევე ვისაუბრეთ ინფრასტრუქტურულ პრობლემებზე, იმ გამოწვევებზე, რომლებიც სკოლას აქვს, დავსახეთ სამომავლო გეგმები, ჩვენ მუდმივად გვცნობთ მათგან მხარდაჭერას და ვფიქრობთ, რომ ყველა მიზანი, რაც ერთად დავსახეთ, განხორციელდება. უმალოში სახალხო დღესასწაული თუშეთობა აღნიშნენ. ღონისძიებები დოღით დაიწყო, გაიმართა კონცერტი, მოეწყო თექის და ხალხური რეწვის ნიმუშების გამოფენა, ჩატარდა ტრადიციული თუშური კერძების დეგუსტაცია. ჩატარდა თუშეთობა 2025 ანუ მეცხვარის დღე და ტრადიციულად გაიმართა დოღი, გაიმართა გამოფენები, ადგილობრივი ხელსაქმისა, ადგილობრივი მეწარმეების მიერ ჩართული იყო უამრავი ახალგაზრდა, ჩართული იყო ჩვენი სამსახურიც ამ გამოფენაში და ვისურვებდი, რომ მსგავსი დღესასწაულები თუშეთში ყოველწლიურად იმართებოდეს. ეს არის ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დღე, რადგან დღეს ჩვენ შეგვიძლია არა მხოლოდ ადგილობრივ მოსახლეობას, არამედ საქართველოს მასშტაბით გავაცნოთ ჩვენი ტრადიციები, ჩვენი კულტურა და ჩვენი პროდუქცია და კიდევ უფრო დიდი პოპულარიზაცია გავუწიოთ თუშეთს და ჩვენს კულტურას. დღის სხვა სიახლეებს გაიცანთ ჩვენ ვებგვერდზე. რუსთავი 2.G კურიერი კი დაგემშვიდობებათ 9 საათამდე. დროებით.